არასრულწლოვანთა სექსუალური კავშირი 7-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება, რატომ არაფერი იციან მოქალაქეებმა 2006 წლიდან არსებული კანონის შესახებ და რა ელის პირს, რომელმაც არასრულწლოვანზე იქორწინა. გენო სიყმაშვილი გიამბობთ. ოფიციალურ ქორწინებაში არა ვარ. რომ მოვიყვანე 19 წლის ვიყავი, მეუღლე 13 წლის იყო. 13 წლის გოგონას ცოლად მოყვანიდან 3 წლის შემდეგ ნადიმ პაქსაძეს ბათუმის პროკურორმა მიაკითხა. ახლა უკვე 22 წლის მამაკაც 16 წლამდე ასაკის გოგონასთან სექსუალურ კავშირში ადანაშაულებენ. პაქსაძეს ორი შვილი ჰყავს, მათ შორის ერთი 2 წლის წინ შეეძინა და დაბადების მოწმობაც აიღო. ახლა უკვე ორი შვილის მამას პატიმრობა ემუქრება. მითხრეს, რომ პირველი ვაღანა რო ყავდეს რა და მეორე არ ყოლოდაო, მოგცემდითო 7-დან 9 წლამდე ალბათ თავისუფლების აღკვეთასო და რახან პირველი ვაღანა ყავს 2 წლისო, მაგიტო უნდა გადაიხადო 4000 ლარი გირაო და ცალკე 2 წლიანი პირობითი. აქსაძე ამბობს, რომ 13 წლის მეუღლე ცოლად მისი ოჯახის თანხმობით მოიყვანა. ამას სიდედრიც ადასტურებს, რომელიც თავად არასრულწლოვანი გათხოვდა. აცხადებენ, რომ სისხლის სამართლის დანაშაულის შესახებ არაფერი იცოდნენ და არც არავის გაუფრთხილებიათ. ხელი არ აქვთ მოწერილი, თუმცა მუსულმანური წესით არიან შეუღლებულები და ამის დამადასტურებელი დოკუმენტიც აქვთ. კი, მე თანახმა ვიყავი, რომ ჩემი შვილი გათხოვდა და წაყვა და კაი ოჯახში და რანარი პრობლემა არ აქვს, მაგრამ ეს პრობლემა შეუქნა ახლა რა უქნათ და რას მიმართო. სისხლის სამართლის კოდექსი მუხლი 140. სქესობრივი კავშირი ან სექსუალური ხასიათის მსგავსი მოქმედება 16 წლის ასაკს მიუღწეველთან თავისუფლების აღკვეთით ისჯება. კანონი უკომპრომისოა, მასში შემამსუბუქებელ გარემოებებზე საუბარი არ არის. ძე როგორიც არის არაძალდობრივი ქორწინების შემთხვევა ან შვილის შეძენა. მიუხედავად იმისა, ჩვენ ამას დავარქმევთ ოჯახურ ურთიერთობას თუ რას დავარქმევთ, ეს არის დასჯადი ქმედება და შესაბამისად კანონმდებლობით გათვალისწინებული ყველა ღონისძიება უნდა იქნას გამოყენებული ამის საწინააღმდეგოდ. აქვე მოგახსენებთ, რომ რიგ შემთხვევებში სწორედ ოჯახის, ეგრეთ წოდებული ოჯახის, ასე ვთქვათ, ფორმის მიღებით მართლდება არასრულწლოვნებზე ძალადობა, ძალმომრეობითი ქმედება და მათ შორის, როდესაც გვაქვს სქესობრივი ხასიათის დანაშაულება. აი ეს ადამიანი რომ ამ ქვეყანაზე მოევლინა, თამაში მე როგორ ალიმედება? მე როდ ციხეში დამეჭირო 7-დან 9 წლამდე. აი იმ პატარა ანგელოზის პასუხისგებლობას ვინ იღებს? როდესაც მე ამ ადამიანს და ჩემ პატარა ოჯახს რო ვარჩენ. მე ვიტყვი ამ ოჯახის ოჯახს მარჩენ. ეს 140-ე მუხლის უკომპრომისობის კიდევ ერთი მაგალითია. ისტორია იდენტურია, თუმცა დეტალები მცირედით მაინც განსხვავდება. ნიბლაძეებმა ოჯახი 2014 წელს შექმნეს. მას შემდეგ კი რაც 16 წლის ნინო კოკაურმა შვილი გააჩინა, ბავშვის მამას პროკურორმა მიაკითხა. ნიბლაძეებმა ჯვარი ეკლესიაში დაიწერეს და ჯურისწერის მოწმობაც აქვთ. საქართველოს ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის გაფორმებული კონსტიტუციური შეთანხმების გამო კი იმედი აქვთ, რომ ეს ოფიციალური დოკუმენტია. ეგრეთ წოდებული, რასაც მე ჩემ დანაშაულს უწოდებსაც პროკურატურა იმას, რომ ოჯახი შექმნა შვილი მყავს, მაშინ მოდი და ადრე წეთქოთ ეგ ყველაფერი. ეკლესიასა და საქართველოს სახელმწიფო შორის გაფორმებული კონსტიტუციური შეთანხმება იგივე კონკორდატი სულ 12 მუხლიანია. ისი იურიდიული დოკუმენტია და მასში წერია, რომ სახელმწიფო ეკლესიის მიერ დადგენილ ჯურისწერას აღიარებს, თუმცა სამართლებრივ ურთიერთობებში მხოლოდ სახელმწიფო რეგისტრაცია გამოიყენება. ამ ნორმას კი კონსტიტუციონალისტები მკვდარ ჩანაწერს უწოდებენ. სწორედ იმის გამო, რომ როგორც წეღანაც აღიხსენეთ, სამოქალაქო კოდექსში ეს ცვლილება არ აისახა და სპეციალური მოწესრიგება ჯურისწერის, როგორც სამოქალაქო წესით ქორწინების ჯურისწერის აღიარება და მისი გათანაბრება სამოქალაქო წესით ქორწინებასთან არ მოხდა, მას ის არ წარმოადგენს სამართლებრივ აქტს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით 2014 წელს 16 წლამდე ასაკის 570-მა გოგონამ გააჩინა ბავშვი. სახალხო დამცველის ინფორმაციით კი აქედან მხოლოდ 33 შემთხვევაზე აღიძრა სისხლის სამართლებრივი დევნა. სტატისტიკა აჩვენებს, რომ კანონის აღსრულება ყოველთვის ერთნაირი სიძლიერით არ ხდება, თუმცა კანონი 2017 წლიდან სავარაუდოდ კიდევ უფრო გამკაცრდება. კანონმდებლები ქორწინების ზღვრის 18 წლამდე აწევას გეგმავენ. თუმცა ყველა თანხმდება, რომ ამის პარალელურად საგანმანათლებლო ხასიათის ღონისძიებების გატარებაც აუცილებელია. ეს სიყვარული ჩაქვენი ოჯახი და დანაშაულია, არ ვიცოდი ნამდვილად თუ დანაშაული იყო. არც ინფორმირებული არ ვიყავით, არც სკოლაში, არც ელემენტარული საზოგადოება არ იყო ინფორმირებული.